მთავრობის სოციალური პოლიტიკა და ეკონომიკური გეგმა, ეს გახლავთ ჩვენი გადაცემის თემა, რომელსაც ამჯერად პარტია ლელო საქართველოს წევრთან პაპუნა კობერიძესთან ერთად განვიხილავთ. ბატონო პაპუნა, მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ არაერთი განცხადება მოისმინეთ პირადად პრემიერ-მინისტრისაგან, რომელიც ეხებოდა სოციალური პოლიტიკის გადახედვის აუცილებლობას. რეალურად ეს პრობლემა დგას ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ არის ბევრი სფერო გადასახედი. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს დროული გადაწყვეტილება, დროული ნაბიჯი და რა შეიძლება გაკეთდეს, თუნდაც ის განცხადებები შეგვიძლია განვიხილოთ ნელ-ნელა, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში აი ამ მიმართულებით გააკეთა პრემიერ-მინისტრმა? მოგესალმებით, მაგავ, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, მსმენელებს, მისარგებლებს შემთხვევიდან მინდა ყველას მოგივუწვით შობა ახალი წელი და ყველა პირველ რიგში თითოეულს მინდა ჯანმრთელობა უსურო ამ მსოფლიოსა და ჩვენი ქვეყნისათვის. აი ამ მძიმე COVID ვითარების პერიოდში, როდესაც კიდევ ახალ-ახალი სამწუხაროდ შტამები ემატება და მინდა ყველას გამძლეობა, უსურო და პირველ რიგში ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ჯანმრთელად ვიყოთ. და ხარ შეიძლება პრემიერის განცხადებას სოციალურ და ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ყოველი ჩემი აზრით, ყოველი განცხადება, რაც კიდეა ამ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით რაღაცა გარკვეულ პოპულისტურ ელემენტებს შეიცავს, იმიტომ რომ მე ვერ დავინახე სოციალური კუთხით რაღაცა გაუმჯობესება ქვეყანაში და ვერც ეკონომიკურ კუთხით. ხო, ყველას თავი დავანებოთ, მე მაინც ესე ვთქვათ პოლიტიკაში გახლავართ და ასე თუ ისე მე ნაკლებად ვიცნობ, ხო, პრობლემას ჩახედული ვარ, ესე ვთქვათ, და სულ არ ჭირდება ამას ჩახედო. ჩვეულებრივი ნებისმიერ რიგითი მოქალაქეს კი ხედავს, რომ პრაქტიკულად არაფერი არ იცვლება ამ ქვეყანაში. პირიქით უკან მიდის როგორც მოსახლეობის სოციალური, ისე ეკონომიკის ეკონომიკური მდგომარეობა. თავდუხობთ. დიახ, ჩვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით ეთერს გარეთაც, რომ ძალიან ხშირად მოგვისმენია ხოლმე, არამხოლოდ პრემიერმაც გააკეთა ამაზე განცხადება, თუმცა არამხოლოდ პრემიერ-მინისტრისაგან მოგვისმენია, არამედ ზოგადად გვისაუბრია ამ თემაზე, რომ ისე ციტირებას მოვახდენ პრემიერის განცხადებიდან, რომ სოციალურმა დახმარებებმა გააზარმა საქართველოს მოსახლეობა. რეალურად მართლაც გვინახავს ალბათ ადამიანები, რომლებსაც აქვთ ერთის მხრივ შრომის პერსპექტივა, დასაქმების პერსპექტივა, მეორეს მხრივ ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლითაც შეუძლია რომ დასაქმდეს ამა თუ იმ სამსახურში, თუმცა ისინი მაინც იღებენ სოციალურ დახმარებას და ძალიან უჭერთ აი ამ სოციალურ დახმარებაზე ნებისმიერი რაღაცა პერსპექტივის ფასადაც კი უარის თქმა. თუმცა მეორეს მხრივ ხედავთ ადამიანებს, რომლებსაც რეალურად ეს აქვთ ერთადერთი შემოსავალი და რომ არა ეს სოციალური დახმარება, სხვა არანაირი შემოსავალი მათ არ ექნებოდათ. რა არის აი აქ პრობლემა, თუნდაც როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ბევრი ადამიანია სოციალურად აუცილებელი ჩვენს ქვეყანაში, ეს არის თავისთავად უკვე ცხადია ქვეყნის პრობლემა და რა არის გამოსავალი აი აქედან? ლაკაოდეს პირველ რიგში აი მაგნატელში, რომ სოციალურმა დახმარებამ გააზარმასა ჩვენი მოსახლეობა, შეიძლება იყოს ამაში სიმართლის მარცვალი, იმიტომ რომ მართალი გითხრათ, არც მე არავარ იმის მომხრე, რომ აი ესეთ სოციალური დახმარებები ადამიანებს თუ რაღაცა უკიდურესი გაჭირვება არ არის მართლა. ჯობია რომ ეს ამ ადამიანებს მოუძებნოთ სამუშაო ადგილებს დაასაკოთ, ვიდრე თქვათ ესე ვაძლიოთ ესე ვთქვათ სოციალურ დახმარებას. აქ არა ლაპარაკი ახლა იგივე იმ ადამიანებს, ვისაც ის შოუს უნარონი არიან და ასე შემდეგ. თუნდაც მაგალითად ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ პენსიის მიმართულებით ბევრად უფრო ბევრი პრობლემაა, როდესაც ჩვენ მაგალითად მარტო ხელა მოხუცებს საუბრობ და იმას სჭირდება მედიკამენტები, იმას სჭირდება ელემენტარული კვება, აი ამ და არსაიდან არავისი დახმარების იმედი არ აქვს, ვიდრე ის, რომ მეჯანმრთელმა ადამიანმა მივიდე და სოციალური აგენტის იმედად მოვითხოვოს სოციალური დახმარება, რომ რა იცი და რა თვალზე შემომწერა. ესეთი ადამიანები პირველ რიგში ხოლმე გავნიშნე. ეხლა დავიწყე მოდი თავი. ჩემთვის უპირველეს რიგში არის სოციალური დახმარების წესის გაცემის ძალიან მახინჯი მარტივი სისტემა. პირველ რიგში
ალბათ თქვენ შეესანიშნავთ ისიც, რომ სოციალური დახმარება შეიძლება ადამიანს არ მისცემ ხოლმე იმის გამო, რომ თქვათ, რაღაცა მამაპაპისეული სახლი აქვს. მეზობელმა რაღაცა მაცივარი აჩუქა, ხო, ან ტელევიზორი აჩუქა. შემთხვევები ვიცი, როდესაც მეზობლის მანქანა ეყენა ეზოში და ამის გულისთვის სოციალური დახმარება მიუწევს, ხო? და რა ვიცი, მე მგონი ამასინებს თქვენ მითხარით, რომ კიდე ძროხა რაღაც იყო მეზობლის მასშიო და ასე შემდეგ და იმასაც მოუწევს სოციალური დახმარება. ნუ ახლა ეს ხო აბსოლუტურად არის ნონსენსი და წარმოუდგენელი, ხო? სოციალური დახმარება, ჩემს აზრით, ხო, მე შეიძლება არ გახალოთ სპეციალისტი, მაგრამ უნდა გასაზრდოდეს, გასაზრდოდეს ადამიანის შემოსავალი რა გააჩნია იმას, ხო? აქვს თუ არა საარსებო მინიმუმი, ხო, თორე ხო? პირველ ყოფილი თემური წყობილება ხო არ არის ხალხო, რომ ადამიანს ამ პერიოდში ელემენტარული ტელევიზორი მაინც არ კონდეს, ხო და არ რაღაცა სიტყვაზე ვამბობ, ხო? არ ვიცი ხა, ჩემთვის წარმოუდგენელია, იმიტომ ვამბობ, რომ და ავიღოთ კიდე ამასთან ერთად, რამდენი ადამიანია, რომელსაც აბსოლუტურად არ ეკუთვნის სოციალური დახმარება და ძალიან კარგად იციან, მაგრამ რაღაცა ესე თქო, მავათა წყალობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისინი სოციალურ დახმარებას იღებენ, ისეთი ადამიანები, რომლებიც მართლა სირცხვილია, რომ არ თუნდა იყო, ხო? ესეც ვიცი გასაკონტროლებელი, ესა გასაკონტროლებელია, ხო? სახელმწიფოში დავისაუბრეთ, თორე სოციალური დახმარების წესი უნდა არსებობდეს აი ზუსტად იმ ადამიანებისთვის, რომელზეც ჩვენ წეგარ ვისაუბრეთ, ხო, რომლებსაც არ აქვთ არანაირი, ესე ვთქვათ, არამარტო შემოსავალი, არამედ შრომის უნდა დაკარგული, მაგრამ მეორე მომენტიც არის, ხო, თუ ჩვენ ვერ ვასაკუთრებთ ადამიანებს და მათ არ აქვთ ელემენტარული უკმაყოფილი საჭო, ეს ვისი ბრალია, ხო? ხელისუფლების სწორი პოლიტიკა, სწორი დამაში, რომ მაქსიმალურად უნდა შემცირდეს ის ადამიანი 600,000 მოქალაქეა, მაგათ ეს თუ არ ხდები სოციალური, ვიც იღებს სოციალურ დახმარებას. და ბოლო ერთ წლის განმავლობაში 100,000-ით მოიმატა. ნუ კატასტროფული მაჩვენებელია. დიახ, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომელიც არსებობს, მათ შორის თქვენ იყავით ბატონო პაპუნა საკრებულოს წევრი, მოქმედი ხელისუფლების წევრიც იყავით რამოდენიმე წლის წინ. ალბათ ძალიან ხშირად ქონიათ ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა და საერთოდ რომ ყველაფერს ავიდავანებოთ, ჩვენ გვახსოვს, რომ თვითონ ლელოს ჰქონდათ, რომელ პარტიასაც ახლა თქვენ წარმოადგენთ, თვითონ ლელოს ჰქონდა მარშალის გეგმა, სადაც თუნდაც რეგიონების განვითარებაზე, მუნიციპალიტეტების განვითარებაზე იყო აქცენტი გაკეთებული. როდესაც ჩვენ საუბრობთ ერთის მხრივ ძალიან ბევრ დაუსაქმებელ ადამიანზე, მეორეს მხრივ არარსებულ სამუშაო ბაზარზე, რომელზეც თუნდაც ეპატიჟებიან ამ სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ეს სამუშაო ადგილები მე არ მინახავს იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც სოციალურად დაუცველები ყავს, შრომის უნარიან სოციალურად დაუცველებზე მაქვს აქ ლაპარაკი. რა შეიძლება რომ იყოს გამოსავალი, რა უნდა გაკეთდეს, როგორ რა მიმართულებით უნდა იმუშაოს ხელისუფლებამ, თუნდაც ამ შემთხვევაში ჩვენი ადგილობრივი რესურსის გათვალისწინებით, ჩვენი მუნიციპალიტეტიდან რომ დავიწყოთ, არსებობს თუ არა იმისი შანსი, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში შეიქმნას იმდენივე სამუშაო ადგილი, რამდენიც შრომის უნარიანი სოციალურად დაუცველი მოქალაქე არის? იცით რა, მოდი დავიწყოთ პირველ რიგში იქიდან, რომ დასაქმების პრობლემა ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემაა ქვეყანაში, ხო? თუ ადამიანები აი გამოკითხვაში ასახელებენ, ხო, ერთ-ერთ უპირველეს პრობლემას არის დასაქმების პრობლემა, იმიტომ რომ ყველა ამბობს განსაკუთრებით ესე ვთქვათ შრომის უნარიანი ადამიანები მითხოვენ ნებისმიერი კუთხით დასაქმებას, ოღონდ დასაქმნენ და ოღონდ რაღაცა შემოსავალი გააჩნდეს. ჩვენ ალბათ იცით, რომ ეხლა დეტალებში ვერ ვისაუბრებთ, აქ რა თქმა უნდა მარშალის გეგმაში ჰქონდა გაწერილი, როგორ უნდა შექმნილიყო 200,000 სამუშაო ადგილი ეტაპობრივად, როგორ უნდა შემოსულიყო ინვესტიციები ქვეყანაში. მოდი დავიწყოთ თავიდან, პირველ რიგში რასაც მე ყოველთვის ხალხს უსაუბრობ, ეს არის პირველ რიგში თვითმმართველობის რეალური ფუნქციის მინიჭება. თუ თვითმმართველობა არ იქნება დამოუკიდებელი და ისეთი როგორც დღეს არის, პირდაპირ ცენტრალური ხელისუფლებაზე დამოუკიდებელი, არანაირ წინსვლაზე და განვითარებაზე არავთუ ჩვენს მუნიციპალიტეტში, ვერც ერთ მუნიციპალიტეტში საუბარი ვერ იქნება. პირველი იწყება ამით, იმიტომ რომ კიდევ თუ ამბობ, რომ თუ გინდა ჩვენ განვითარდეს რეგიონი, მაშინ უნდა მიეცეს მას გაცილებით მეტი
დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობის ხარისხი უნდა იყოს მაღალი და არა ისე როგორც დღეს არის. როდესაც თქვა იგივე გორს კონდა რა ქვია ქართული ერთეულის სტატუსი და ეს რაღაცა აკვიატება კი არ არის ჩემი და ან ჩემი თანამოაზრეების. უბრალოდ გამოაჩინა მაშინ დრო რომ ეს იყო საკმაოდ წინ გადაგმული ნაბიჯი და სამწუხაროდ თქვენ კარგად იცით როგორ ისეო ასე ვთქვა ეს რეფორმა ფეხბურთის გათელა მოკლება ხელისუფლება. ამიტომ მე ვფიქრობ რომ სტორი ესე ვთქვა სტორი პოლიტიკა, სტორი მიდგომები აი ამ კუთხით და ხელისუფლების ესე ვთქვა ნება უნდა იყოს რომ რეგიონები განვითარდეს. ასევე კიდევ ერთი რამე ინვესტიციების მოზიდვა, რომელსაც მე ძალიან ხშირად ვთქვა. და როდესაც ჩვენ უცხოური პარტნიორები გიყურებენ და გაგვირდებიან და ვერ ხედავენ თუ საით არის ქვეყნის ორიენტაცია მიმართული, ესეც ძალიან მნიშვნელოვან წილად აფერხებს როგორც ქვეყნის, ასევე რეგიონის განვითარებას. ერთის მხრივ გადასახედია იგივე თუნდაც რაზეც თქვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენს ეთერში სასამართლო სისტემა, რომელიც ინვესტორებისათვის საკმაოდ სერიოზული პრობლემა გახდა ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში, მეორეს მხრივ კი სწორედ ეს გარემო, რომელსაც ჩვენ ვახვედრებთ, მე მახსოვს შარშან როგორ მძიმედ ჩაიარა 2021 წელმა ტურისტული თვალსაზრისით ჩვენს ქვეყანაში, მაშინ როდესაც პანდემია გვიტევდა და ისედაც საკმაოდ შემცირდა ტურისტების რაოდენობა, ჩვენ ერთმანეთს ეს უფრო ცუდი ფაქტების მომსწრე გავხდით ტურისტებთან მიმართებაში, რამაც თავისთავად აი ამ ხრივაც საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეუქმნა ქვეყანას. ბატონო ბაკუნა, აი ბოლოს შეგეკითხებით, ჩვენ ამის შესახებაც საუბრობდით ეთერს გარეთ, როდესაც ვისმენთ გარკვეულ შეღავათებზე, თუნდაც იგივე ელექტროენერგიის სუბსიდირებაზე ქონდა საუბარი, რომელიც შეეხება 150,000 ქულის დაბლა სოციალური კულების მქონე მოქალაქეებს, მსგავსი შეღავათები რეალურად ადგება თუ არა აი ამ ადამიანებს და ისევ მივდივართ რა თქმა უნდა იმ პრობლემამდე, რომ ურჩევნიათ მათ დასაქმებულები იყვნენ და იხადონ თავის გადასახადები თვითონ, მაგრამ არის თუ არა რეალურად ეს შეღავათები, როდესაც ჩვენ საუბრობთ, თუნდაც საკმაოდ პოზიტიური იყო ჩემთვის ბოლო პერიოდში გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ იქნებოდა იაფი მედიკამენტების შემოტანის შანსი ჩვენს ქვეყანაში, მედიკამენტებისა, რომელთა შორის ფასების სხვაობაც ქართულ ბაზარ თან მიმართებაში, მე ნამდვილად მაქვს ნანახი და ნამდვილად არის ეს წინ გადადგმული ნაბიჯი ჩემთვის, თუმცა შემდეგ რა თქმა უნდა მიდის კითხვები იქამდე, თუ აქამდე რატომ არ გაკეთდა ეს და რატომ არ შეუმსუბუქდა ყოფა არამხოლოდ სოციალურად დაუცველ მოსახლეობას ჩვენი ქვეყნისას, არამედ მეორე ფენასაც, რომელსაც ძალიან უჭერს ყოველდღიური მოხმარების მედიკამენტების ყიდვა. მაგა მოდი ერთ რამეს დააკვირდე და სხვათა შორის ამაზე არაერთმა სერიოზულმა ექსპერტმა ისაუბრა, რომ ზოგადად დიდი ამ მედიკამენტების გაიაფების და პრემიერ-მინისტრის აი ამ განცხადების არის რა თქმა უნდა ესე ვთქვა თვითონ განცხადება პოზიტიური, მაგრამ ეხა დააგვირდით რა ხდება აი ამ განცხადების უკან. ჩემის აზრით არის უფრო პოპულისტური განცხადება და რატო წამლების ფას მედიკამენტების ბაზარზე ეს არეგულირებს, ესე ვთქვა თვითონ ბაზარი არეგულირებს წამლების ესე ვთქვა ფასებს, ხო? ეხლა თუ ჯერ ერთი თუ ამის გაკეთება უნდათ, ადრე შეიძლება ამაზე საუბარი, ხო? მითუმეტეს ეხლა როცა ლაპარაკია აქ თურქეთიდან შემოტანას დეგრეტოდებულ თურქული ბაზრის გახსნაზე, ესეც საინტერესოა იმ კუთხით, რომ აი ჯერესერდი არც თურქეთი არ არის ძალიან ესე ვთქვა იაფი ქვეყანა, არც იქ არ არის ძალიან იაფი, ჩვენ და შედარებით რა თქმა უნდა არის მედიკამენტი იაფი, მაგრამ დააკვირდით რა ხდება მთელი ეს ბაზარი აბსოლუტურად არის მონოპოლიზებული რამდენიმე ფარმაცევტული კომპანიის მიერ. ეს ყველა ვიცით, ხო, თავისთავად ვიცით. ეხლა გეკითხები, როგორ შეუძლია პრემიერს და გლევა ნებისმიერ ხელისუფალს ფასები დაარეგულოს? ეს არის გამორიცხული, ხო? ამის ერთადერთი მექანიზმი არის თუ იქნება გარკვეული ზაური ანტიმონოპოლიური ესე ვთქვა სისტემა, რომელიც აი ამას დაარეგულებს. სხვა შემთხვევაში, ხო, არც ერთ ხელისუფალს არ აქვს იმის უფლება, რომ მე წამას გავაიაფე, ხო? ეს იქნება უბრალოდ ჩემის აზრით
ან არა აქვს შესწავლილი იგივე ეს სისტემა და იგივე ბაზარი არ აქვს შესწავლილი, ან კიდე აკეთებენ ისეთ განცხადებებს, რითაც უნდა რომ რაღაცა ეს თქვა პოზიტიური მუხტი შემოიტანო მოსახლეობას. სხვა შემთხვევაში წამლის გაიაფება, ეს არის აბსოლუტურად ბაზარზე დამოკიდებული. და თუ შეიქმნება ესე ვთქვათ მონოპოლიური რაღაცა სისტემა, აი ამ შემთხვევაში შეიძლება რომ მოხდეს უკვე ესე მარტივმომრავლება დაშლა ხოაი ამ კომპანიების და მაშინ უკვე როდესაც შეიქმნება დიდი კონკურენცია, აი მაშინ შეიძლება ვისაუბროთ, რა ქვია, ფასების გაიაფებაზე, როდესაც შეიძლება უკვე 30-30 დაახლოებით 30-40% შემცირდეს ისი ირმო. სხვა შემთხვევაში, როდესაც 3-4 კომპანია მაკა, ხო? რა, თუ იაფად ვიყიდი და მე ფასად გავყიდი, ჩემ მოგება პიტია, ხო? შენ როგარ ხელისუფალი, ვერ არის მექანიზმი, მე ვერ ამიკრძა, ხო? ეს უნდა მოხდეს კიდევ ერთხელ ამბობ, სხვანაირად. აი ამ შემთხვევაში ანტიმონოპოლიური ჩემი აზრით. სხვა შემთხვევაში ფასების კლება იქნება იაფი პოპულიზმი. დიახ, მადლობა მინდა გითხრათ ბატონო. მე ასე მგონია. აბი ასე მგონია ყოველ შემთხვევაში. ღმერთ მაგნას რო მე ვწდებოდი, მაგრამ ნუ ლაპარაკია დაახლოებით 200-მდე დასახელების მედიკამენტზე, რაც ეხლა სტატისტიკურად რომ ვიფიქროთ, რამდენად დიდი ან პატარა მაჩვენებელი არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე იმედი მაქვს და მოლოდინი მაქვს იმის, რომ ოდესაც შემოვა 200 მედიკამენტი, რომელიც არის გაცილებით უფრო იაფი, ხანდახან მე მაგალითად რა მაგალითიც თვითონ მქონია, შემიძლია ვთქვა, რომ 300-400%-ით ნაკლები ღირებულების წამლებზე არის აქ ლაპარაკი, ოდესაც აი ასეთი სხვაობა იქნება, ფიქრობ, რომ შემდეგ უკვე ჩვენი ადგილობრივ ფარმაცევტულ ბაზარზე ეხლა მოქმედი კომპანიებიც გადაწყვეტენ იმას, რომ გადახედონ საკუთარ ფასებს და აი იმ დიდ მოგებაზე, რომელსაც თქვენ ცოტა ხნის წინ საუბრობდით, რომ რაც უფრო მეტად გავყიდი იაფად ნაყიდ მედიკამენტს, მით უკეთესია, დაფიქრდებიან ღირს თუ არა ეს თუნდაც ის ეს უკვე სხვა თემაა, ეს უკვე მათკეთილებაზეა დამოკიდებული. მე სხვა არამეს ვამბობ, როდესაც პრემიერი ამბობს, რომ მე გავაიაფე, ხო? პრემიერს ამის არანაირი კომპეტენცია არ გააჩნია, ამაზე ვესაუბრობ. თორე ღმერთ მაგნას რომ ამ კომპანიებმა ძალიან იაფად გაყიდონ, რომ ჩვენ მოსახლეობას პირიქით მივესალმები და მისესალმებელი იყო, მაგრამ მე მიყვრით არა, მე რაღაცა ხო, ხატია ჩვენ გვაქვს თავისუფალი ბიზნესის გარემო. და რა, ჩვენ შევეცდებით, რომ რაღაც კომპანიებთან არ მოლაპარაკება გავმართოთ, ხა მაშინ დიქტატორულ სახელმწიფოში უნდა ვიცხოვროთ, რომ დაუტყა ის, ხო? და ასე შემდეგ, თუ დაიბარო და უთხრობი წიაზგე, თქვი, ეხა შენ ამას ესე გამიდი და ამას დაფასად გამიდი, ხო? სხვა შემთხვევაში ფასების რეგულირება ხდება თვითონ ამ კომპანიების მიერ, იმიტომ რომ იცი შენ და იცის მოსახლეობა, რომ რამდენიმე ფარმაცევტული კომპანიაა ესე ქვეყანაში, რომელსაც აქვს სრულად მონოპოლიზირებული ტელებაზარი. სხვათაშორის აი ამასთან დაკავშირებით კი, რა თქმა უნდა, სწორია. ტელებაზარზე დამოკიდებულება. აბსოლუტურად სწორი, ამ შემთხვევაში ჩვენი მიდგომა ის, რომ ხელისუფლება არ ერევა ფასების რეგულირებაში, იგივე ჩვენი მეზობელი ქვეყანა, რომელსაც ახლა მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით საუბრობდით, თურქეთში მოხდა ბოლო პერიოდში აი ესეთი ფაქტი, როდესაც ინფლაციისა და პანდემიის გამო მოხდა ამ შემთხვევაში თურქული ლირის გაუფასურება მოხდა და სწორედ აი აქედან გამომდინარე მოიმატა პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასებმა, ყოველდღიური მოხმარების პროდუქტებზე ფასებმა. მას შემდეგ რაც მოხდა ეროვნული ვალუტის იქ კურსის სტაბილიზება, დაჯარიმდა ის მაღაზიები, რომლებმაც ფასები ძველი ნიშნულს არ დაუბრუნეს, აი ესეთი რაღაცა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში მოხდა და მე ძალიან გამიკვირდა, შეიძლება ერთის მხრივ კარგია ეს მომხმარებლებისათვის, თუმცა მეორეს მხრივ ნამდვილად არ გამოირჩევა ამ კუთხით დემოკრატიული შეხედულებებით მეზობელი ქვეყანა. ფიქრობ, რომ აი ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ არ არის საჭირო ბიზნესში ფასების რეგულაციაში კონკრეტულად უხეში ჩარევა. მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, ბატონო პაპუნა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, მოგახსენეთ თქვენი მოსაზრება სოციალურ პოლიტიკასთან დაკავშირებით, ნამდვილად არის ეს მხარე გადასახედი თუ როგორ და როგორ განვითარდება მოვლენები, ამას ალბათ მიმდინარე წლების განმავლობაში ნახავთ. კიდევ ერთხელ მადლობა და გემშვიდობებით. Love again.